მოგესალმებით, მე ვარ ნინო ლორთიფანიძე, საქართველოს ეროვნული მუზეუმის არქეოლოგიური კვლევის ცენტრის მეცნიერ თანამშრომელი. დღეს ჩვენ ვიმყოფებით სიმონ ჯანაშიას საქართველოს მუზეუმის ეწოდებულ არქეოლოგიურ საგანძურში მუდმივ მოქმედ გამოფენაზე და რასაც თქვენ აქ ხედავთ, რაც ბრწყინავს, ეს ნამდვილად ოქროა. დღეს ჩვენი საუბრის თემა იქნება სამკაული, რომელიც უშუალოდ არის დაკავშირებული ისეთ მნიშვნელოვან ფენომენთან, როგორიც არის ოქრო, მარადიულობის, მზის, სიბრძნის სიმბოლო. მაგრამ მე შევეცდები სხვა კუთხით წარმოვადგინო სამკაული, არა როგორც მხოლოდ ესთეტიური ფენომენი. ბევრი თქვენგანი ალბათ აქ მოდის იმისათვის, რომ დატკბეს ამ სილამაზით, მიიღოს ინსპირაცია, ვთქვათ, თავისი შემოქმედებისთვის, იქნება ეს დიზაინერი, მხატვარი, ხელოვანი ზოგადად. მაგრამ ეს არ არის მხოლოდ ესთეტიკის სფერო და არა მხოლოდ ჩვენთვის მეცნიერებისთვის. ამ გამოფენის უკან, რომელიც ჩემი აზრით ქვეყანაში ერთ-ერთი არა მხოლოდ ლამაზი ადგილია, ის ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს ისტორიისთვის, რადგან ისტორიის აღდგენა, რომელიც ერთ-ერთ მთავარ მიზანს წარმოადგენს ყველა მეცნიერისთვის, მე ვიტყოდი და განსაკუთრებით ჰუმანიტარული მეცნიერებისთვის, ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ის, რასაც დღეს ჩვენ აქ ვხედავთ. და რატომ? ამის საშუალებას და უფლებას გვაძლევს სწორედ ისეთი ფენომენი, ის ფენომენი, რასაც ქვია ქართული სამკაული. იშვიათად მოიძებნება მსოფლიოში სამკაული, რომელსაც შეუძლია ასე უწყვეტად მოგვითხროს ქვეყნის ისტორიის შესახებ. ჩვენთან, როგორც ერთ-ერთ განვითარებულ ქვეყანაში და ძველი ცივილიზაციის კერაში, კერაზე უფრო სწორად არის ძალიან მრავალფეროვანი სამკაული, მაგრამ რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, ქრონოლოგიური სახე, ესე ვთქვათ, ქრონოლოგიური უწყვეტობა და შემდეგ უკვე, რა თქმა უნდა, ტექნიკა. და ისტორია აქაც იწყება სამკაულის ქვის ხანიდან, რეალურად მას შემდეგ, რაც ადამიანი იწყებს უკვე შემოქმედებას და სამკაული ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებს, როგორც ავგაროზი ძირითადად, მაგრამ უკვე ჩნდება ნიშნები, ესე ვთქვათ, ესთეტიური ნიშნები. ძალიან საინტერესოა შემდგომი ეპოქაც, უკვე ნეოლითის, როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ ეგრეთ წოდებულ ნეოლითურ ევოლუციაზე. მე ძალიან სწრაფად მინდა მივიდე იმ ეპოქამდე, როდესაც ჩვენ უკვე შეგვიძლია ვილაპარაკოთ ყველასთვის ხელმისაწვდომ ფენომენზე, როგორც არის ოქროს სამკაული. ყველასთვის ხელმისაწვდომი, იმიტომ რომ ის არის არა ფიზიკური გაგებით და პირდაპირი გაგებით, არამედ ოქროს სამკაული, როგორც მნიშვნელოვანი მარკერი და საყოველთაოდ აღიარებული ფენომენი ისტორიის და კულტურის სასინჯად, ესე ვთქვათ, და გასაზომად. და ამ მხრივ ჩვენთან საქართველოს ტერიტორიაზე ძალიან მნიშვნელოვანია ეს პირველი ეტაპი, რომელიც უკავშირდება ადრეული ყორღანების ეპოქას და ყველასთვის რომ მოხდეს, ესე ვთქვათ, იდენტიფიკაცია, რომელ ეპოქაზეა ლაპარაკი, ყველას კარგად გვახსოვს წნორის ერთ-ერთ მდიდრულ ყორღანში აღმოჩენილი
ლომის ქანდაკება, რომელიც სამკაული არ არის, მაგრამ ოქრომჭედლობის გამორჩეული ნიმუშია. Და სანამ ჩვენ აი ასეთ მნიშვნელოვან სარიტუალო ნივთებს, თუ ფუფუნების საგნებს, რომლებიც ოქროსგან მზადდება, განვიხილავდით, თქვათ, ანუ ნახავთ, უნდა ვიცოდეთ, რომ სწორედ სამკაულის ფენომენი უძღვის მათ წინ და სამკაულის დამუშავებით მიდის ადამიანი აი ესეთ უკვე აღწერს ისეთ მნიშვნელოვან დონეს, როგორიც არის, თქვათ, ოქროსგან ან ძვირფასი ლითონისგან სარიტუალო ნივთის და უკვე სამგანზომილებიანი ნივთის დამზადება. Და ეს ემთხვევა სწორედ იმ პერიოდს, როდესაც ჩვენ შეიძლება ვილაპარაკოთ ასევე ოქროს მოპოვების თემაზე. საქართველო არის ოქროს მოპოვების ორივე მეთოდით თვალსაზრისით გამორჩეული კერა, როგორც მადნისეული ოქროსი, ასევე მდინარეებიდან. Და აი ძველი წელთაღრიცხვის მესამე ათასწლეულის მეორე ნახევარში, რომელიც განისაზღვრება როგორც ადრეული ყორღანების ეპოქა, ჩვენ უკვე გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი საბუთები ისეთი ტექნიკური დამუშავებისა, როგორიც არის ჭვირული ტექნიკა, ცილის დაკარგვის მეთოდი და ასევე ცრუცვარა. Ანუ აი ეს რითაც შემდგომში ქართულმა სამკაულმა განსაკუთრებით გაითქვა სახელი და საკუთარი ადგილი დაიმკვიდრა ანტიკურ სამყაროში, ისეთი საოქრომჭედლო სკოლების გვერდით, როგორიც იყო ბერძნული ოქრომჭედლობა, ეტრუსკული და აქემენიდური, არის სწორედ გრანულაციის ტექნიკა, ცვარას ტექნიკა. და აი სანამ ცვარას ტექნიკა განვითარდება, ჩვენ უკვე გვაქვს პირველი ნიშნები ეგრეთ წოდებული ცრუ ცვარასი, ცვარას იმიტაციის. Და ნუ აქ გამოვყოფდი მე სამკაულიდან პირველ რიგში ანანაურის ყელსაბამს, რომელიც ცვილის დაკარგვის მეთოდით არის დამზადებული და ერთ-ერთი იშვიათი ნიმუშია ჭვირული ტექნიკის. მაგრამ სამკაულს ჩვენ ვერასოდეს განვიხილავთ განყენებულად. Და სწორედ ეს არის საინტერესო და ყველაზე მომხიბლავი ჩემთვის ქართულ სამკაულში, რომ ის მუდმივად კავშირშია და ის არის კულტურასთან, კულტურის სხვა დარგებთან. და სწორედ ამიტომ ჩვენ ვხედავთ, რა მნიშვნელობა აქვს მეცნიერულ შესწავლას, იქნება ეს ტექნიკური თვალსაზრისით ოქრომჭედლობის ნიმუშის და კერძოდ სამკაულის შესწავლა, თუ რა ტექნიკით არის დამუშავებული და შექმნილი, იკონოგრაფიული თვალსაზრისით, და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, მისი ესე ვთქვათ დანახვა ეპოქის კონკრეტული მონაკვეთის ასპექტში და ისტორიულ კონტექსტში. Და ამდენად უკვე პირველივე ეტაპზე ოქროს სამკაულისა ჩვენ ვხედავთ ძალიან მნიშვნელოვან ორგანულ კავშირს წინამორბედ ეპოქასთან, რომელიც უმნიშვნელოვანესი ეპოქაა მტკვარ-არაქსის კულტურის ეპოქა, ზოგადად ქართულ კულტურაში და საერთოდ კავკასიის ისტორიაში, მაგრამ სამკაულის თვალსაზრისით იმიტომ, რომ სწორედ მტკვარ-არაქსის კულტურაში, რომელიც ძველი წელთაღრიცხვის მეოთხე მესამე ათასწლეულებს მოიცავს, ჩვენ გვაქვს ფაქტიურად სამკაულის ყველა ფორმა, მათ შორის დიადემა, თავსამკაულის სახე, რომელიც შემდგომ ეპოქებში განვითარების უმაღლეს საფეხურს აღწევს და განსაკუთრებით კოლხურ ოქრომჭედლობაში. მაგრამ ყველა ფორმა, თავსამკაული, სამაჯურები, სასაფეთქლეები, ყელსაბამების ძალიან მრავალფეროვანი ვარიანტები, ყველაფერი წარმოდგენილია მტკვარ-არაქსის კულტურის ეპოქაში. და რაც ძალიან ნიშანდობლივია, ის სწორედ ანანაურის ყელსაბამი, ოქროს ეს ჭვირული ყელსაბამი ერთ-ერთში იმეორებს მტკვარ-არაქსის კულტურის ეპოქის კერამიკის მორთულობას. და აი ეს არის გასაღები, სწორედ კავშირი ისეთ მნიშვნელოვან ფენომენთან და ყველაზე ხელ ჩასაჭით, ესე ვთქვათ, ყველაზე ნათელ არგუმენტთან ადგილობრივი წარმომავლობის, როგორიც არის კერამიკა. და კერამიკის მორთულობასთან სამკაულის კავშირი, ეს არის ისეთი არგუმენტი ადგილობრივი წარმომავლობის, რომელსაც, როგორც იტყვიან, წყალი არ გაუვა. და ამ მხრივ პირველი ეტაპი არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი. Და შემდეგ უკვე თრიალეთის ეპოქა, რომელსაც ბრწყინვალე კულტურის ეპოქა უწოდა მის აღმომჩენმა ბორის კუფტინმა,
Kaukasis Archäologie, Sertert Medamar Sebelma, Romsets Udide Situlele Miuzuis, Sertert Kaukasis Archäologie, Chronologie, Eschida ist Oret Okrosam Kauli, Okrom Cedulobis Nimushebi, Gachta Mistuisamis Bizgi, Radgan, Ajak Chenuk, Zalianash Garat, Fredat, Avshireps Garesam Garostan, Tajak Chendeba, Erti Zalian Gamur Ceuli Phänomeni. Da nischani kartuli samgauli sa romelits mere zalien se miqeba mudmivat ubrot ak zalien tvalsachinoa rogor isrutavs adgilobrivi saokromcedulo skola qvela tendentsias rats im dros aris gavtselebuli modur tendentsiebs pirdapir vtkvat mozinave tendentsiebs rogor gadaamushaveps tavisebrad da knis ისეთ ორიგინალურ შედევრებს, როგორიც არის მაგალითად თრიალეთის ასევე ყელსაბამს ვიტყოდი, აი ეს აკატით შემკული და აი თრიალეთის კულტურაში ჩვენ უკვე გვაქვს ყველა ტექნიკური ხერხი სახეზე, როგორც ფილიგრანი, ანუ როდესაც მავთულის დარჩილვა ხდება ოქროს ზედაპირზე, გრანულაცია უკვე ნამდვილი კლასიკური სახით, ცვარა, როდესაც ბურთულებია დარჩილული ზედაპირზე და ინკრუსტაცია, რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია და როგორც ერთი ძალიან ცნობილი ბერძენი მკვლევარი ამბობს, ოქროს ისტორია არის ოქროს ფურცლის, ფილიგრანის და გრანულაციის ისტორია. Და ჩვენ ეს ძალიან ადრეულ ეტაპზე უკვე გვაქვს თრიალეთის კულტურაში. Სწორედ აი ეს მეცნიერული კვლევა გვაძლევს იმის საშუალებას, რომ მუდმივად სადაო აი ესეთი შედევრი, როგორიც არის თრიალეთის აკატით შემკული ყელსაბამი, რომელსაც უკავშირებენ ურუქის ყელსაბამს და ეს ბუნებრივია. ის ცნობილი ძველი აღმოსავლური ცივილიზაციის კერებში შექმნილი ნივთები, რომლებიც საყოველთაოდ არის ცნობილი. Იმაზე არის წორება, მაგრამ ჩვენ უკვე თუ მთლიან კონტექსტში განვიხილავთ, დავინახავთ, რამდენად არის ორგანულად შერწყმული ეს იმდროინდელ კულტურის სხვა დარგებთან და ვიმეორებ პირველ რიგში კერამიკასთან, კერამიკის ორნამენტულ შემკულობასთან და თუ განვიხილავთ დაგრძალვის წესებს და იმ მთლიანობაში დავინახავთ სურათს, ვხედავთ როგორ შეიძლება ნამდვილად დანამდვილებით ვილაპარაკოთ ადგილობრივ წარმომავლობაზე. Და შემდეგი ეტაპი ქართული სამკაულის განვითარებაში ძალიან მნიშვნელოვანი, ეს არის უკვე ბრინჯაოს ხანის დასასრული და რკინის ხანის დასაწყისი ძველი წელთაღრიცხვის მერვე საუკუნე. ეს ძველ სამყაროში გამორჩეული ეპოქა, მერვე საუკუნე, გეომეტრიული ხანა. Თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რა დიდი ძვრები ხდება ამ დროს საბერძნეთის ტერიტორიაზე, იქნება გეომეტრიული სტილი და აი აქ ძალიან დიდი პაუზის შემდეგ თრიალეთის კულტურის დაცემის თუ დაცემაც ხო როგორ ვთქვათ, ნუ დასრულების შემდეგ გვაქვს ერთგვარი პაუზა და სხვა შორის ეს ოქროს ნაკლებობა ამ დროს არა მარტო საქართველოს ტერიტორიაზე შეინიშნება, თუმცა ეს არნიშნავს, რომ ამ დროს სხვა სამკაული არ იქნება. Იწყება ოქრომჭედლობის აღორძინება და ეს ხდება ამ პროცესს ჩვენ თვალს ვადევნებთ საბერძნეთში და სწორედ აი ბნელ წლებს უკავშირებენ და ამიტომაც აღნიშნავენ აი მე-19 საუკუნეებს როგორც ბნელ საუკუნეებს, რომ თითქოს ოქრო არ არის. აი ოქრო რამდენად არის მართლა სასინჯი კულტურის. Და ვიმეორებ, საქართველო ერთ-ერთი ნათელი მაგალითია ამისა, იმიტომ რომ ახლა ოქროზე გამორჩეული მატერია ჯერ არ შექმნილა, იმიტომ რომ ის არის ყველაზე მარადიული, ძალიან მიმზიდველი და ვიცით, რომ ყველაზე ძვირფასი კულტურისთვის იქნება ხოლმე ოქროში ძირითადად, იმიტომ რომ ის უძლებს მართლა დროს. Და აი უკვე მერვე საუკუნეში ჩვენ გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი ფენომენი სამკაულის ფორმების განვითარების თვალსაზრისით და პირველად აი აქ, მაგრამ არა თავიდანვე ოქროს ნიმუშების სახით, ჯერ გვაქვს ვერცხლის და ასევე ბრინჯაოს ნიმუშების სახით ისეთი მნიშვნელოვანი არტეფაქტი, როგორიც არის არტეფაქტის სახეობა, როგორიც არის კოლხური დიადემა. Და თუ კი დღეს ჩვენ ვლაპარაკობთ ქართულ ოქრომჭედლობაზე, ეს პირველ რიგში არის
კოლხური დიადემის და სასაფეთქლე საყურეების დამსახურება, ასე ვთქვათ, რომელიც სათავეს იღებს ძველი წელთაღრიცხვის მერვე მეექვსე საუკუნეებში. Da მერვე საუკუნეში გახსენებთ არის ეპოქა, როდესაც კოლხეთი უკვე იხსენიება სახელმწიფო ერთეულად ბერძნულ წყაროებში, კონკრეტულად ბერძენ მწერალთან ევმელოს კორინთელთან და აი აქ უკვე ჩვენ შეგვიძლია ვილაპარაკოთ სად ხდება მითის და რეალობის გადაკვეთა. Აი აქაც ძალიან მნიშვნელოვანია სამკაულის როლი. Ჩვენ უკვე ხედავთ კოლხურ ოქრომჭედლობაში, რომელიც ვიმეორებ იღებს სათავეს მერვე მეექვსე საუკუნეებში ვერცხლის და ბრინჯაოს სამკაულში, ესე ვთქვათ, ჩვენ ვხედავთ მზის პირდაპირ მზის სიმბოლიკას, როგორიც არის კოლხური დიადემა და სხივანა საყურეები. Და გავიხსენოთ, აი ეტი კოლხეთის მეფე არის სწორედ ჰელიოსის, მზის ღმერთის შვილი. Და აქ უკვე კოლხურ ოქრომჭედლობაში ჩვენ გვაქვს მთელი ანსამბლი, რომლებიც სამარხებშია წარმოდგენილი და ეს არის სწორედ ის ეპოქა, რომელიც ყველასთვის, ასე ვთქვათ, ყველაზე მეტად არის ცნობილი და არა მარტო საქართველოში, სწორედ აი ამ ეპოქის სამკაულმა და აი აქ უნდა ვახსენოთ კუს გამოსახულებიანი ყელსაბამი, რომელიც ჩვენი ეროვნული მუზეუმის ლოგოც არის. Gautkwa mtel msoplioshi sakheli aramarto kartul okromchedlobas da kolkhur okromchedlobas aramet kartul kulturas da es iqo zalyan mnishnelovani movlena ai kidev erti mnishnelovani funktsia samkaulis ramdenat aris is kulturis markeri da soret kolkhuri kulturis siakhshi isakheba aseve shemdgomieba ai tken khedavt rogor ერთიანი ხაზია განვითარების და თუ ამას მუზეუმში მოსული მნახველი ვიტრინების მიხედვით დაუყვება, შეიძლება აი ტექსტების კითხვის გარეშეც ეს იმდენად ხილულია, თუმცა ვიმეორებ ამ გამოფენის უკან დგას უზარმაზარი შრომა, როგორც კურატორების, ასევე ის დაგროვილი ცოდნა ჩვენი დიდი მეცნიერების და იმ სამეცნიერო სკოლის, რასაც ქართული არქეოლოგია ქვია და აი აქ ცდება სამკაული სწორედ ესთეტიკის ფარგლებს და ის არის უნიშნელოვანესი ობიექტი ისტორიის აღდგენის და ასევე სახელმწიფოებრიობის შესწავლის თვალსაზრისით, რადგან სწორედ იბერიული სამკაული, რომელიც ასე, რომელმა ძალიან ბევრი რამ ისესხა კოლხური ოქრომჭედლობიდან ახალი წელთაღრიცხვის მეორე მესამე საუკუნეებში ჩვენ ხედავთ ეს პოლიქრომიული ფერადი სამკაული, რომელიც მცხეთის არმაზისხევის სამეფო სამარხებში აღმოჩენილი, ჩვენ ხედავთ აი სწორედ ცენტრში არის ერთ-ერთი გამორჩეული სამკაული, აი ეს მწვანე და წითელი ფერის მონაცვლეობით შექმნილი ოქროს სამკაული, როგორ გამოხატავს სახელმწიფო ძლიერებას. Არა მარტო იმიტომ, რომ ის უსაზღვროდ მდიდარია, მასიურია, ბევრი ქვა არის, ბევრი ქვით არის შემკული, არა, მის უკან ჩვენ ვკითხულობთ როგორც პოლიტიკურ, ასევე ეკონომიკურ ძლიერებას სახელმწიფოსი, რომელიც გახდა შემდგომში ქართული სახელმწიფოებრიობის საფუძველი, იბერიის, ანუ როგორც მას რომაული წყაროები უწოდებდნენ, ქართლის სამეფოსი. და ჩვენ კიდევ ერთხელ ვწმუნდებით, რომ ქართული სამკაული არ არის მხოლოდ სილამაზისთვის მნიშვნელოვანი და სილამაზის აღქმისთვის, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, მაგრამ მას აქვს განუსაზღვრელი მეცნიერული ღირებულება, რომელიც უამრავ პერსპექტივას შლის მომავალი თაობისთვის და ამოუწურავია მისი კვლევის სხვადასხვა ასპექტი. Და ამდენად ის არის ძალიან მნიშვნელოვანი რგოლი საქართველოს კულტურის ისტორიაში.